სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. ჩვენ მოვისმინეთ სახარება, სადაც აღწერილია იმის შემდგომი მოვლენები, რაც მაცხოვარმა დააპურა სასწაულებრივად 5000 კაცი. ამის შემდეგ წერია სახარებაში, რომ სანამ მაცხოვარი გაუშვებდა იმ ხალხს, მან უბრძანა მოწაფეებს, რომ ჩამსხდარიყვნენ ნავში და გაეცურათ გალილეის ტბის მეორე მხარეს. და როდესაც ხალხი გაისტუმრა, შემდგომ ავიდა ამ მთაზე და თითქმის მთელი ღამე ლოცვაში გაატარა მაცხოვარმა. და რითაც ჩვენ გვასწავლა, რომ განმარტოება და მყუდროება არის აუცილებელი ლოცვისათვის და აუცილებელი სულის გადარჩენისათვის. ასედაც ამბობენ, თუ არ ავწდები წმინდა ივანე ოქროპირი, უდაბნო არისო დედა ყუდროებისაო, დედა დუმარებისა, განმარტოებისა. უდაბნო, ანუ დაუსახლებელი ადგილი, მაგრამ ჩვენ სადა ვნახავთ ახლა დაუსახლებელ ადგილს? მაგრამ თითოეული მორწმუნე უნდა ეცადოს, რომ გარკვეული დრო ჰქონდეს ამისთვის, განმარტოებისა, რომელი დროც იქნება უშუალოდ მისი და უფალთან ურთიერთობის დრო. ისე კი არა, რომ ცალითვალით ადამიანი ლოცვას კითხულობდეს და ცალითვალით ტელევიზორს უყურებდეს ან აქეთ-იქით იყურებოდეს. არა, ეს არის დრო, რომელიც მთლიანად ეკუთვნის ჩვენსა და უფლის ურთიერთობას. რომელი დროც ჩვენ ადრეც გვითხამს, არ უნდა იყოს არავის ხარჯზე, არც ოჯახის წევრებისა, არც სამსახურისა, არამედ ეს უნდა იყოს ჩვენი პირადი საქმეების და პირადი დასვენების ხარჯზე. აი, მაშინ არის სწორი ჩვენი მონდომები. შემდეგ მაცხოვარი მიდის მოწაფეებთან, თუმცა აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ მოწაფეები არიან ძალიან დიდ განსაცდელში. ნავი თითქმის იძირება, ქარიშხალია, ტალღებია და ისინი თითქოს მიტოვებული არიან აი ამ განსაცდელში. მოწაფეები ფიქრობენ, რომ ალბათ მაცხოვარი რომელიმე ნაპირზე ამოვა მათთან, მაგრამ ისინი ამ წუთში არიან განსაცდელში და როდესაც მაცხოვარი მიდის წყალზე, მათ შეეშინდება, თეგონებათ, რომ რაიმე მოჩვენება არის. და წმინდა ივანე ოქროპირი ამბობს, რომ ამ განსაცდელის დასასრული ახლოვდებოდა და კიდე უფრო გაუმძაფრა მაცხოვარმა ეს განსაცდელი, რათა მათ უფრო მეტი გვირგვინები მიეღოთ. და აი აქ დამთავრდებოდა მათი განსაცდელი. წარმოიდგინეთ ახლა, ესენი არიან ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც უფალს დაემოწაფნენ. ღამეა, ქარიშხალია, არანაირი გარანტია მათი დაცვის არ არსებობს. მთლიანად სველები ღამის სიბნელეში, დაინახავენ ადამიანს, რომელსაც რა თქმა უნდა ვერ არჩევენ ვინ არის, და მათ მოჩვენება ეგონებათ, როგორც სახარება ამბობს. და ზედმეტი განსაცდელისაგან, ისინი რომ არ დაუძლურებულიყვნენ, მაცხოვარი მაშინვე ეუბნება, რომ კადნიერ იყვენით, მე ვარ ნუგეშინიათო, ანუ ხნეთ იყავით. და პეტრე მოციქული, რომელიც იყო სხვებთან შედარებით ყველაზე მეტი მოშურნე და მონდომებული, მოშურნე ამას ნიშნავს, შურიანს კი არა, მონდომებული, ის ეუბნება მაცხოვარს, უფალო, თუ შენ ხარ, მიბრძანე, რომ შენთან მოვიდეო. ნახეთ, აქ არის სურვილი უფალთან ერთობისა და არა ამპარტავნებისა. ნახეთ, რას ეუბნება, რომ წყალზე მეც გავიარო როგორც შენ. ოღონ კი არ ეუბნება წყალზე გავიარო, არამედ შენთან მოვიდეო, აქ არის ყველაზე მთავარი. მას წყალზე სიარული და ამპარტავნება კი არ უნდოდა, არამედ უფალთან მისვლა უნდოდა. და მართლაც მაცხოვარიც მოუხმობს,
და პეტრე მოციქული მიდის მაცხოვართან. მაგრამ პეტრე მოციქული რა აკავებს პეტრე მოციქულს? ის არანაირ სიმყარეზე არ მიდის. პეტრე მოციქულს აკავებს ამ წყალზე თავისი რწმენა და უფალზე მინდობა, რომ უფლის სიტყვის ამებრის მიდის უფალთან. მაგრამ შემდეგ შესუსტდება მისი რწმენა და სახარება ამბობს მაცხოვრის სიტყვებს, როდესაც პეტრე მოციქული ჩაძირვას დაიწყებს, ამოიყვანს და ეტყვის, თუმცა პეტრე მოციქული შველას თხოვს მაცხოვარს. ამოიყვანს და ეტყვის: მცირედ მორწმუნეო, რა ისე შეურგულდი? ანუ რატომ დაეჭდი? აქაც მაცხოვრის საყვედური ძალიან რბილია და სიყვარულით არის ნათქვამი. ის არ ეუბნება, რომ ურწმუნო ხარ, არამედ ეუბნება: მცირედ მორწმუნეო, რატომ შეურგულდი? და სწორედ აი ეს ამ მომენტში, როდესაც პეტრე მოციქული მცირედ მორწმუნეობას იჩენს, ამავე დროს კვლავ უფლის იმედი აქვს და მას ევედრება დახმარებას. და ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ ვემსგავსებით ხოლმე ჩვენი ცხოვრება, როგორ გავს ხოლმე? გუშინაც საუბრობდით, შეიძლება ითქვას, იგივე საკითხის გაგრძელება არის. ჩვენ განსასწრების დროს გვავიწყდება, რომ ჩვენი ერთადერთი მშველელი და გადამრჩენელი არის უფალი. იმიტომ რომ ადამიანი იქნება, ეს რაიმე შემთხვევა იქნება, რაიმე გარემოება, რაიმე მატერიალური შესაძლებლობა, ამ ყველაფერს ჩვენ უფალი გვიგზავნის და ჩვენ გონია, რომ ეს ადამიანი დაგვეხმარე. რა თქმა უნდა, მისი კეთილინებაც დაეთანხმა უფლის ნებას, მაგრამ აქ უპირველესად ჩვენ უფალი გვეხმარება და ისე უფალს ამოვყავართ ამათემი განსაცდელი. მრავალი განსაცდელი შეიძლება შეემთხვეს მორწმუნე ადამიანს, მაგრამ როგორც ამბობს წმინდა წერილი, მრავალ არიან ჭირდი მართალთანი და ყოვლისა მისგან იხსნეს იგინი უფალმა. და ყველა ამ განსაცდელისგან უფალი ადამიანს გამოიცნის. მაგრამ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, ეს განსაცდელი ჩვენს თავზე რატომ მოიწია? და იმაზეც უნდა დავფიქრდეთ, რომ ეს განსაცდელი თუ მძაფრდება უკვე იმ დონემდე, რომ ჩვენ აღარ შეგვიძლია მისი მოთმენა, ხო არის, რომ ადამიანი ფიქრობს, აღარ შემიძლია უკვე დამთავრდა, მე მეც აღარ მოვითმე. აი სწორედ ამ მომენტში უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ ეს არის სადღაც ბოლო. ბოლოა უკვე, ამითი როდესაც მძაფრდება განსაცდელი, ამითი თავრდება უკვე განსაცდელი. ამიტომ ჯობია ის ბოლოც მოითმინო, რომ მთელი ამდენი ნაგროვები და მონათმენი არ ჩაგეყაროს წყალში. აი გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ანტონი დიდის ცხოვრებიდან. იყო ერთი ბერი, რომელსაც ეულოგი ერქვა. მან გადაწყვიტა თავის გულში, რომ უფალო, მე არაფერი სათნოება არ მაქვსო ისეთი რითიც შემიძლია გადავრჩეო და ასეთი აღთქმა დადო ღვთის წინაშე. უფრო სწორად, ჯერ წავიდა ბაზარში, იმყოფებოდა და იქ ნახა ადამიანი, რომელსაც არც ხელები და არც ფეხები არ ჰქონდა. და თქვა, რომ ღმერთო, მე ამ ადამიანს წავიყვან, მე მოვლი სიკვდილამდე და შენ ამის წილ მე მაცხოვნავ, ჩემი სული აცხოვნე. და მართლაც წაიყვანა ეს. და მთელი ცხოვრება უანგარო დაუზარლა თვული და სიყვარულით, მოთმინებით. წარმოიდგინეთ, რამხელა მოთმინება უნდა გამოეჩინა და რამხელა შრომა უნდა ჩაედო. მაგრამ გავიდა კარგა წლები და ეს სახიჩარი, ანუ დასახიჩრებული ადამიანი, პატერიქსაც ასე ქვია, ევლოგი და სახიჩარი, ეს სახიჩარი ძალიან ვილწი სიტყვებით ლანძღავს ამ ევლოგის. როდესაც აჭმევს, როდესაც ასუფთავებს, როდესაც უულის მოკლედ, ის ამ დროს ყოველთვის ლანძღავს. ვეღარ ითმენს ეს, გადის ასე დღეები და ეს ევლოგი ვეღარ ითმენს ამას. და არც უნდა რომ გააგდოს ეს, იმიტომ რომ აღთქმა აქვს ღვთის წინაშე დადებული და ეს არის მისი ჯვარი, ამითი უნდა გადარჩეს ის. და ადგება და წაიყვანს ანტონი დიდთან. გაგონილი ჰქონდა, რომ ანტონი დიდი ამ დროს არის უდიდესი შუქურა და მაგალითის მიმცემი მთელი საქრისტიანოსთვის. დააწვენს ურემზე და წაიყვანს ანტონი დიდთან.
და ანტონი დიდი ეუბნება ჯერ ამას კარგად უსაყვედურებს, რომ მთელი ცხოვრება გივლის უანგაროდ გეფერება პატრონობს და შემდეგ ამ ეულოგის ეუბნება, აქ ძალიან დიდი სულიერი სიღრმე არის, ამ ეულოგის ეუბნება, ეშმაკს უნდაო, რომ დაგაკარგვინოსო მთელი ის მოთმინების სასყიდელი, რაც ამდენი ხანი მას უვლიდი. ეშმაკმა იცის, რომ სადღაც უკვე ბოლო არის ამ განსაცდელისაო და უნდა, რომ მთელი თქვენი შრომა წყალში ჩაყაროს. რომელი შრომა? მარტო ამ ეულოგის შრომა კი არა. იმ სახიჩას მთელი ცხოვრება შრომა არ ქონდა? მთელი ცხოვრება რომ ხელების და ფეხების ნაკლებობას ითმენდა და ღმერთს არ გმობდა ამის გამო, ანა ეს ადვილი მოსათმენი იყო? მაგრამ ეშმაკს უნდოდა, რომ ორივეს ღვაწლი და მოთმინება წყალში ჩაეყარა. და შემდეგ ანტონი დიდისაგან დამშვიდებული ორივე წამოვიდა და ჯერ ერთი გარდაიცვალა მალევე იმ დღეებში და მერე მეორე. ეშმაკს უნდოდა, რომ ორივეს მოთმინება წყალში ჩაყრილი. ასე რომ ჩვენ როდესაც გვაქვს რაღაცა განსაცდელი და ყველაზე მეტად როცა გიჭირს ამისი მოთმენა, აი სწორედ მაშინ უნდა მოითმინო და თქვა, რომ ეხლა ალბათ არის ბოლო. და ნახა, რომ შეიძლება მართლაც, აი მაგალითისთვის რომ თქვა, ადამიანი იგვიანებს, ელოდები და უკვე აღარ შეგიძლია, როგორც თქმა, კელში ამოგივა და აიღებ ტელეფონს, რომ კიდევ ერთხელ დაურეკო, რომ რაღაცა უთხრა ისეთი, დაურეკა, რაღაცა წამოხცდება და გეტყვის, რომ აი უკვე აქვა, რომ მოედი, ერთი წუთიც არ უნდა და იმის გამოჩენას. ესე იგი აქ რაშია საქმე? ეშმაკი ხო ხედავ, შენ ვერ ხედავ, ის კედლის იქით არის, ეფარება. ეშმაკი ხო ხედავს, რომ ის მოდის შენთან, მოდის უხილავად და გეუბნევა, აი ის უნამუსო, ის დაუდევარი, როგორ გალოდინებს, როგორ უყურადღებო დაქტოვა და ათასგვარ ფიქრებს მოგიტანს, გაგაღიზიანოს და მთელი ამდენი მოთმინება წყალში ჩაგიყარს. ასე რომ აი ჩვენ მოთმინებისას ძალიან დიდი ყურადღება გმართებს. რა თქმა უნდა, ეს სათქმელად ადვილია, შესასრულებლად გაცილებით რთული, მაგრამ საღვთო საიდუმლოებებთან თანაზიარება ჩვენ ამიტომაც გჭირდება, რომ ჩვენ განგვამტკიცოს უფალმა თავისი მაცხოვნებელი მადლით, განგვამტკიცოს აი ამ მოსათმენის დროს, თითოეული განსაცდელის დროს, რომ ჩვენი შრომა, მთელი ცხოვრების შრომა არ ჩაიყარყაროს წყალში. თორე მთელი ცხოვრებაც რომ ადამიანი ეკლესიურად ცხოვრობდა და ბოლოს ვიღაცას ავნო, ვიღაცა გააუბედურო შენი სიტყვით თუ შენი მოქმედებით, მაშინ რა ფასი აქვს ადამიანის ასე ტაძარში სიარულს? რა არის ჩვენი დანიშნულება? რისთვის მოვდივარ საერთოდ ტაძარში? მარტო პირჯვრის წერა, მეტანიის გაკეთება და მექანიკური ლოცვა კი არ აცხონებს ადამიანს? ეს ყველაფერი იმისთვის არის, რომ ლოცვაც, მარხვაც, ღვთისმსახურებაზე დასწრებაც, ზიარებაც, ყველაფერი იმისთვის არის საჭირო, რომ ადამიანის შინაგანი მდგომარეობა შეიცვალოს, განიღმრთოს. ნელ-ნელა ჩვენი სურვილები დაემსგავსოს ქრისტეს სურვილებს. ნელ-ნელა ჩვენი მოქმედება, ჩვენი საუბარი, ჩვენი ფიქრები დაემსგავსოს ქრისტეს ფიქრებს, მის მოქმედებას, მის სიტყვებს, მის სიმშვიდეს, მის სიყვარულს საბოლოო ჯამში. ეს არის მორწმუნის დანიშნულება. იმიტომ რომ ჩვენ ქრისტიანები ქვია, ქრისტეს მიმდევარნი ქვია. ქრისტეს მიმდევარი ის, ვინც ქრისტეს ბაძავს. ვინც მას არ მიბაძავს, რანაირი ქრისტეს მიმდევარია მაშინ? და ეს ყველაფერი იმისთვის არის, რომ ჩვენი შინაგანი მდგომარეობა შეიცვალოს და ჩვენ ვისწავლოთ სიყვარული. ჩვენ ვისწავლოთ სამყაროს ისე დანახვა, როგორც ამას უფალი ხედავს. ნელ-ნელა ჩვენ ეს უნდა ვისწავლოთ. და ჩვენ თუ ეს არ ვისწავლეთ, მაშინ სუტყუილია ჩვენი აქ მოსვლა და სიარული. ჩვენ არ უნდა ვიყოთ დაიმედებული ჩვენს გარეგნულ მოღვაწეობაზე, გარეგნულ ღვაწლზე. რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ იმას, რასაც არ უნდა აკეთებდეს ადამიანი. არამედ ჩვენ უნდა ჩავიხედოთ ჩვენ შიგნით, რა ხდება, რა მდგომარეობაა. სანამ სხვას ამხილებ,
ჯერ შენი თავი უნდა ამხილო. იქნებ შენც იგივე საკეთე. როგორც ამბობს წმინდა ალექსი შუშანია, თუ ხშირად ამხილებო სხვა ადამიანსო, გაფრთხილდიო, რომ შენი თავი უმხილებელი არ დაგრჩეს. იმიტომ რომ ადვილიას თქვის თვალში დაინახო მცირე ბეწვი და საკუთარ თვალში კიდევ დვირეს ვერ ხედავდე, როგორც სახარება ამბობს, ანუ დიდ წოდებს ვერ ხედავდე. ადვილიას ხვისი წვრილმანებს უკირკიტო, უსაყვედურო, გეკითხება თუ არ გეკითხება. სხვა საკითხია, როდესაც შენ მოვალე ხარ ეს გააკეთო. მაგალითად, დედა ხარ და შვილს უნდა უთხრა, ან მამა ხარ, ან უფროსი ძმა ხარ და შეიძლება უმცროსს უთხრა რაღაცა, თუ მშობელი არ არის ისიც. თუ მშობელია, მაშინ ჯობია მშობელმა უთხრას. ყველაფერს ხო თავისი წესი და რიგი აქვს, არა? თუ დაუშვათ ოჯახში ადამიანს სიძე ყავს, არ ძალი ყავს, შვილს უნდა უთხრას. ძალს და სიძეს კი არ უნდა უთხრას, არამედ შვილს უნდა უთხრას, თუ რაიმე არ მოსწონს. იმიტომ რომ ამ შემოსული ადამიანისთვის ოჯახში შენ უცხო ხარ მაინც ასე თუ ისე. ის შენ შვილთან არის დაკავშირებული, გინდა ბიჭი იყოს და გინდა გოგო. და ჩვენი შვილი ამ შემთხვევაში შუა მავალე. მისთვის ორივე საყვარელი ვართ, ჩვენც და თავისი მეუღლეც. მაგრამ უპირველესად ამას ხაზი უნდა გაესვას, უპირველესად თავისი მეუღლე. ამას სახარება ამბობს, ეს სახარებისეული სწავლება. მიატოვებს კაცი თავის მამას და დედას და მიეწებება თავის ცოლს და იქნებიან ერთ ხორცს, ამბობს წმინდა წერილი. ჩვენ ამაზე უკეთეს ვერაფერს ვერ მოვიგონებთ. ჩვენ დედა ვართ, მამა ვართ თუ დედმამიშვილი, ის მეუღლე იგივე თვითონ არის, ანუ ერთი ხორცია, იმაზე მეტი ახლობელი არ ყავს. როგორ ფერებითაც არ უნდა გაზარდო შენი შვილი, მაინც ის არის ყველაზე მეტი ახლობელი. ამიტომ თუ მოვალე ხარ, უნდა ჯერ შენ შვილს უთხრა, ჯობია მან უთხრას სხვას, თავის მეუღლეს, და ასე უფროსი მშვიდე იქნება. ასევე სიძემას და რძალმაც დედამთის და სიდედის კი არ უნდა უთხრას, არამედ თავის მეუღლეს. და ის უკეთესად გააგებინებს თავის დედას. იმიტომ რომ ადამიანისთვის უფრო იოლია თავისი შვილისგან მოისმინოს, თუნდაც ყვედრება, ვიდრე ძლისგან ან სიძისაგან. ეს, მე მგონი, ორჯერ ორია და სამწუხაროდ ჩვენ ეს ორჯერ ორი გავიწყდება ხშირ შემთხვევაში. ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ მოთმინება და ღმერთმა სიყვარული გვასწავლოს, რომ ჩვენ დანარჩენ გარეგნულ ღვაწლს რაიმე ფასი ჰქონდეს. რაიმე ფასი ჰქონდეს. აი დღეს როგორ წავიკითხებ, იმ საფუძველზე, რასაც იესო ქრისტე ჰქვია, მრავალი აშენებს. ზოგი სპილენძით, ზოგი ხის მასალით, ზოგი ოქროთი, ზოგი ანთრაკით, ზოგი ვერცხლით, ზოგი თივით. მაგრამ ის დღე გამოაჩენსო, მოციქული პავლე ამბობს, ვინ როგორ აშენებდა, ვიღაცის საქმე დაიწვება, ვიღაცის საქმე დარჩება. და ეს გადარჩება როგორც ცეცხლისაგან გამოტაცებული, წარმოიდგინეთ რას ამბობს. შენ კი აკეთებ რაღაცას და გონია რომ კარგად აკეთებ, მაგრამ რა იცეს ღვთის წინაშე, ოქროთი ნაშენებს გავს, ვერცხლით ნაშენებს, თუ სულად თივით ნაშენებს გავს. ეს ჩვენ გულში კი გონია, რომ ჩვენ ოქროთი ვაშენებთ ყველანი და კარგად ვაკეთებთ. მაგრამ საკმარისია ჩვენი ნამოქმედარი სახარებისეულ სულს შეუდარო, რომ მაშინი აღმოაჩენ ძალიან ბევრ ნაკლს, საკუთარ გაკეთებულ, ეგრეთ წოდებულ კარგ საქმეებშიც კი. ამიტომ აი ღმერთმა მოგვანიჭოს ჩვენ ძალა, რომ სახარების სარკეში, სახარების შუგზე ჩაგვეხედოს ჩვენ სულში და რაც უფრო მეც იპოვე იქ ნაკლს, მით უფრო სწორად დაადგები სულის გადარჩენის გზას. ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, თუ არ ვცდები, წმინდა პეტრე დამასკელი
თუ ხედავო რომ შენი ცოდვებიო ზღვის ქვიშასავით გამრავლდაო, მაშინ იცოდე რომ შენ სწორად მიდიხარ ცხონების გზაზე. ესმით რას ამბობს? ჩვენ ვამბობთ, ცოდები არ აგვაქვს, ვერ ახედავთ ჩვენ თავში ცოდებს. მაშინ უნდა იცოდე რომ ვერ მიდიხარ სწორად ცხონების გზაზე. მაგრამ თუ დაინახავ რომ გაქვს, კი არ უნდა შეგეშინდეს, კი არ უნდა სასოწარკვეთილებაში ჩავარდე, არამედ უნდა იცოდე რომ სწორად მიდიხარ, მაგრამ უნდა შეინანო შენ ცოდე. აი ღმერთმა ჩვენ ყველას მოგვანიჭოს სინანული. ამინ. ერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. ფერისცვალების სადღესასწაულო ლოცვა დღეს დაიწყება 5 საათს და ხვალდილით იქნება წირო. კარგი იქნება რომ მოემზადოთ და ეზიაროთ. ვინც ამ წირვაზე ეზიარა, ნუ შეგიძლიათ პირდაპირ მოემზადოთ და ეზიაროთ. ან ვინც გუშინ ეზიარა, ვისაც აღსარება აქვს საქმელი, ხვალდილით წირვაზე ამისი დრო ნამდვილად არ იქნება. ამიტომ დღეს მოაგვარეთ ეგ საკითხები და დაზიარებლად მოდით. აი ბავშვებიც, საკვირაო სკოლის ბავშვები შეეხმიანეთ ერთმანეთს, რომ სხვებიც კიდე ვინც არიან, რომ მოვიდნენ ყველანი დაესწროთ.